და რაოდენობის დავალიანება აქვს მთავრობას კერძო კლინიკების მიმართ. უკვე ორი თვეა BMG ცდილობს მიიღოს ინფორმაცია დავალიანების ზუსტი მოცულობის შესახებ, თუმცა პასუხები ამ დრომდე არ მიგვიღია. ანალოგიური კითხვები დღეს ჯანდაცვის მინისტრს მიუმართეთ. ეკატერინე ტიკარაძის განცხადებით, სამინისტრო კლინიკების მიმართ დავალიანებას ფარავს, თუმცა მინისტრს ზუსტი რიცხვის დასახელება, რომელიც დავალიანების მოცულობას უკავშირდება, უჭირს. დათო ჯალაღონია მუშაობდა თემაზე, სწორედ ის გვერდება პირდაპირ ეთერში. დავით, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის, აბეკა. დიახ, BMG-ს კითხვაზე, თუ რა მოცულობის დავალიანება დაუგროვდა 2019 წლის განმავლობაში ჯანდაცვის სამინისტროს საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში ჩართული სამედიცინო დაწესებულებების მიმართ, ჯანდაცვის მინისტრი აღნიშნავს, რომ ამ თანხის დასახელება ამ ეტაპზე არის შეუძლებელი, რადგან მიმდინარე დავალიანების გასტუმრება ამ ეტაპზე უკვე მიმდინარეობს. ეს უწყვეტი პროცესია და შესაბამისად კონკრეტული თანხის დასახელება ეკატერინე ტიკარაძეს უჭირს. მე აქვე გეტყვით, რომ სახელმწიფო ხაზი ის ინფორმაციით 2020 წლის 14 იანვრის მდგომარეობით ჯანდაცვის უწყება სამედიცინო დაწესებულებებისთვის 25 მილიონ ლარზე მეტი აქვს უკვე გადარიცხული. გარკვეული შეფერხებები იყო წინა წელს, თუმცა დავალიანებების ანაზღაურება მიმდინარეობს. რიცხვი არის მუდმივად ცვლადი, ვინაიდან დავალიანებების ანაზღაურება მიმდინარეობს ყოველდღიურ რეჟიმში. და ის ხარვეზები, რაც იყო, ამასთან დაკავშირებითაც ჩვენ გვაქვს ინტენსიური კომუნიკაცია კლინიკებთან, რომელიც ეტაპობრივად იქნება აღმოჩენილი. ჩვენ ცხადია, ინფორმაციის მოძიება უკვე ცალკეულ კლინიკებში არსებული დავალიანების შესახებ სამედიცინო დაწესებულებების მიხედვით დავიწყეთ. ვესაუბრეთ კლინიკა გულის ხელმძღვანელს, ანზორ მელი ამბობს, რომ კონკრეტულად მისი დაწესებულებების მიმართ ჯანდაცვის უწყების დავალიანება დაახლოებით 1.5 მილიონი ლარია და ჯანდაცვის უწყება თანხის გასტუმრება უკვე დაიწყო. ამ ეტაპზე საუბარია დაახლოებით ივლისის მდგომარეობით არსებული დავალიანების დაფარვაზე. ანზორ მელია მედოვნებს, რომ ეს პროცესი უწყვეტად გაგრძელდება. სამი თვეში გადავიხდით ყველაფერს, 3-4 თვეში და უკვე რაღაც მომენტში ნაბიჯები გადადგეს, იმედი თუმურებთ ამის. ბეჭედი დაგვეწეს და ბეჭედის დაწყვის შემდეგ სამ იმაში 10 თვეში გვირიცხავენ ამას. ეს არის უკვე წინ გადადგმული ნაბიჯი. ამავე თემაზე ჩვენ ვესაუბრეთ ჯანდაცვის ყოფილ მინისტრს, საპარლამენტო ფრაქცია ევროპული საქართველოს წევრს ზურაბ ჭიაბერაშვილს, რომელიც ჩვენთან საუბრისას აღნიშნავს, რომ ეს დავალიანება არის ჯანდაცვის უწყების არასწორი მენეჯმენტის შედეგი. ზურაბ ჭიაბერაშვილი ფიქრობს, რომ სახელმწიფო 2020 წლის განმავლობაში ამ დავალიანებას ვერ გაისტუმრებს და მისი ინფორმაციით ეს თანხა საერთო ჯამში დაახლოებით 300 მილიონი ლარია. ეს დავალიანება 2020 წელს ვერ დაიფარება, იმიტომ რომ ის ბიუჯეტი, რაც ახლა არის გამოყოფილი, ის ბიუჯეტი ჭირდება 2020 წლის ხარჯებს. ამიტომ ესე მარტივი საკითხი, როგორ მოხდება ამ დავალიანების გასტუმრება, ასე მარტივად არ ჩანს. არასწორი ეკონომიკური პოლიტიკის გამო, მათ შორის ჯანდაცვის არასწორი ფინანსირების გამო, მათ ისე დააქვეითეს ეკონომიკური ზრდა, რომ საბოლოო ჯამში საჯარო ფინანსები და ბიუჯეტი აღარ ყოფნის ჯანდაცვის დაფინანსების იმ მოდელს, რაც 2013 წელს ქართულმა ოცნებამ შემოიღო. ეკატერინე ტიკარაძემ დღესვე ჟურნალისტებს რამდენიმე საკითხზეც უპასუხა, მათ შორის არის 520 დადგენილება. როგორც მინისტრი აღნიშნავს, იმ ფორმატის ფარგლებში, რომელიც ჯანდაცვის სამინისტროსთან გასული წლის ბოლოს შეიქმნა, ჯანდაცვის უწყება აწარმოებს მოლაპარაკებებს სამედიცინო დაწესებულებებთან და ეკატერინე ტიკარაძე იმედოვნებს, რომ დაახლოებით ერთ კვირაში 520 დადგენილებაში ცვლილებებთან დაკავშირებით გარკვეული შეთანხმება მიღწეული იქნება კლინიკებთან. ძირითადად 520 დადგენილებასთან მიმართებაში ჩვენ ჩერდებით იმაზე, რომ სახელმწიფოს და სამინისტროს მხრიდან გადადგმული ნაბიჯი იყოს სწორი და მართებული. ის ტარიფებით, რომელიც იყო დადგენილი, იყო მიზანშეწონილი ამ მიმართულებით, რომ დადგენილიყო. მიმდინარეობს ახლა დადგენა შემდეგ ორ კოდთან მიმართებაში, რომლებზეც კლინიკებს ჰქონდათ გარკვეული შეკითხვები და ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ უკვე ერთ კვირაში ჩვენ გვექნება გარკვეული შეთანხმებები.
ასევე ეკატერინე ტიკარაძემ კიდევ ერთხელ გააკეთა განმარტება ჯანდაცვის სამინისტროს სახელით ამ შემთხვევაში C ჰეპატიტის პროგრამის მართვის პროგრამის მიმდინარეობის შესახებ, რასთან დაკავშირებითაც 2018 წლის მდგომარეობით აუდიტის სამსახურმა აუთვისებელი მედიკამენტების ნუსხა დააფიქსირა, რომელთა ჯამური ღირებულება არის 560 მილიონი ლარი დაახლოებით. ეკატერინე ტიკარაძე ამ კონკრეტული ფაქტის მიუხედავად ფიქრობს, რომ ეს ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული პროგრამაა და მისი განმარტება ცდომილება ამ პროგრამასთან მიმართებით დაახლოებით 2-3%-ია, რაც ჯანდაცვის უწყებამ დაითვალა. Და იყო გარკვეული ხარვეზი, რომელიც ჩვენ ასევე ზაფხულშიც დავაფიქსირეთ, რომ ხარვეზები არსებობდა, მაგრამ ამ ხარვეზების აღმოფხვრისთვის სამინისტრო აქტიურად მუშაობდა და ასევე მუშაობს. არ არსებობს არცერთი პროგრამა, რომელიც მიმდინარეობს უხარვეზოდ, თუმცა მინდა აღვნიშნო, რომ ის გადაცდომა, რომელიც ამ ვერტიკალურ პროგრამას ახლდა, იყო მხოლოდ 2-3%-იანი გადაცდომა, რაც არ შეიძლება ჩაითვალოს ცალსახად ერთმნიშვნელოვნად პროგრამის ხარვეზად და წუნად. სახელმწიფომ თავის პარტნიორებს და პირველ ქართულ საზოგადოებას გაუცრუა იმედი იმაში, რომ აღმოჩნდა უუნარო, როგორც სხვა ყველაფერში, აღმოჩნდა უუნარო ამ დროული გამოვლენის, ადამიანთა დროული ჩართვის ამ პროგრამაში, რომლის ერთ-ერთი სავალალო შედეგია ამ წამლების გაფუჭება და გადაყრა, მაგრამ უფრო დიდი სავალალო შედეგი არის ის, რომ ის, რაც შეიძლებოდა გაუკეთებინა 2020 წლისთვის, დღევანდელი ტემპით თუ გაგრძელდა, ელიმინაცია მოხდება 2026 წელს. მე აქვე შეგახსენებთ, რომ C ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამა საქართველოში 2015 წლის აპრილიდან დაიწყო. ბექა, მადლობა, დავით ჯალაღონი.